მოგესალმებით. დღეს მინდა წარმოგიდგინოთ Sigma smartphone PQ58, რომლის მთავარი პრიორიტეტი გახლავთ მაღალი წარმადობა და ექსტრემალურ პირობებში გამოყენება. იგი აღჭურვილი არის ასევე IP68 სტანდარტით, რომელიც smartphone-ს იცავს მტვრის მცირე ნაწილაკებისგან, ჭუჭყისგან და ასევე ექსტრემალურ ტემპერატურებში მუშაობის დროს. რაც შეეხება მის ძირითად მახასიათებლებს, smartphone-ის უკანა კორპუსზე გვხვდება მეორე ეკრანი, რომელიც ასევე ფუნქციურია და შესაძლებელია როგორც აპლიკაციებიდან ნოტიფიკაციების მიღება, ასევე ეკრანზე ნახავთ დროს, კომპასს, გადადგმული ნაბიჯების რაოდენობას, მუსიკის აპის ინფორმაციას და შესაძლებელია გამოვიყენოთ სელფის გადასაღებადაც. მთავარი ეკრანი გახლავთ 6.58 ინჩიანი Full HD+ რეზოლუციით და IPS ტექნოლოგიით წარმოდგენილი. ეკრანი ასევე დაცულია Asahi Glass Dragon Trail-ით, რომელიც მდგრადია ნაკაწრებისა და მცირე დაზიანებების თავიდან ასარიდებლად. მოდელი აღჭურვილია 8 ბირთვიანი MediaTek Helio G99 ჩიპსეტით, რომელიც შეუფერხებლად მუშაობს 12 გიგაბაიტიან ოპერატიულ და 256 გიგაბაიტიან შიდა მეხსიერებასთან ერთად. რაც შეეხება ელემენტს, გვხვდება მასიური 6280 მილიამპერიანი ბატარეა, რომელსაც მხარს უჭერს 33 ვატიანი სწრაფი დატენვის შესაძლებლობა. სმარტფონი აღჭურვილია ორმაგი კამერით, რომელიც შედგება მთავარი 200 მეგაპიქსელიანი კამერით მკაფიო კადრების გადასაღებად და 24 მეგაპიქსელიანი ღამის ხედვის სენსორისგან, რომელიც დაბალ განათებაშიც გვაძლევს საშუალებას გადავიღოთ ფოტოები. ამასთანავე 32 მეგაპიქსელიანი წინა კამერა ცოცხალი სელფების და სოციალურ მედიაში ვიდეო ზარების განსახორციელებლად. საბოლოო ჯამში Sigma PQ58 არ არის უბრალოდ სმარტფონი, ეს არის პროფესიონალური მოწყობილობა ექსტრემალური პირობებისთვის, რომელიც აერთიანებს ძლიერ დაცვას, მაღალ წარმადობას და უნივერსალურ ფუნქციურობას.